გავდივარ ქუჩაში, გავდივარ რეგიონებში, ვხვდები ხალხს. Уамрави დიდი ძალიან დიდი დოზით და ძალიან დიდი დოზი სიყვარულით და ჩემთვის საზომი იმისი თუ როგორ აფასებს მოსახლეობა თავის პრეზიდენტს ეს არის. ძალიან მნიშვნელოვანი არის რომ სწორედ ესა პრეზიდენტის და ხალხის შორის არ გაწყდეს ეს ურთიერთობა და ამიტომ სადაც საჭირო არის სალობიეშიც ვივლი, სხვადასხვა ადგილებში, თავშეყრის ადგილებში ვივლი ძალიან თავისუფლად ფეხით სიარულს გავაგრძელებ და ვიქნები ჩემ ხალხთან ერთად, სადაც საჭირო არის, როგორც საჭირო არის.